თან დაკავშირებით. სანამ კონკრეტული კითხვებით უკვე ჩვენ სტუმრებთან გადავიდოდეთ, მანამდე უმრავლესობის დეპუტატების მოსაზრებებიც მოვისმინოთ. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ნოდარ ებანოიძე ბიზნეს კონტაქტთან საუბარში ამბობს, რომ რეფინანსირების წესების სეგმენტი ისევე უნდა მოქმედებდეს, როგორც ადრე მოქმედებდა. მთავრობა იღებს ეს და ეს უკვე დახვით ჩვენ წევანდელ წელს ასე ვთქვათ სხვა დახვით 200 მილიონის პაგლებშია გასტურებულსა და ახალაგებულს შორის დახვით ამ პარამეტრებშია. ეხლა ბუნებრივია, ეხლა მთავრობას ვთქვათ უჭირავს ფასიანი ქაღალდი და ვთქვათ მას აქვს ვთქვათ მოთხოვნის უფლება, ხო? ის რომ ეხლა ჩვენ ამოვიღეთ თანხები კომერციული ბანკებიდან, ასეა, ხო? თავდროს კომერციულ ბანკს ეუბნები, რომ შეიცვლოს თქვათ ეს საქმე რესურსი, ამაზე ექნება შეზღუდვა. Ну, თქო, ეს არ უნდა იყოს, ასეა.